ვიდრე ვიტყობოდეთ იმაზე, რაცაც ხედავთ აქ, მინდა რამდენიმე წინასწარი შენიშვნა გავაკეთო. დავიწყებ იმით, რომ გაგიცით ხო არა? ეკონომისტ, მათემატიკოს, როგორც სპეციალობა იყო ეკონომიკური კიბერნეტიკა და მერე მენეჯერთა სკოლა დავამთავრე და რაც თავი მახსოვს, რაღაც პატარას ვმართავ. ხან კარგად, ხან ცუდად, ხან საშუალოდ, მაგრამ მთავარია პროცესის მონაწილე ვარ, აი მართვის. ეს ასეა, ეს ჩანს გარედან თუ არ ჩანს. იმიტომ რომ არის რაღაცები, რაც მე ვიწყებ, ბოლომდე მიმყავს და დღეს არის ჩემ გვერდზე, სხვა გვერდზე და ასე და ასე შემდეგ. ეს წინა თქმა ფიქრობ აუცილებელი. ახლა მეორე. რასაც ვაკეთებ, ეს არის პროცესის დასაწყისი. ეს დაახლოებით ბიგინერის დონეა ინგლისურს ვსწავლობ. ეს არ არის შემდეგი ეტაპები, არც როგორაც არ უნდა შევაფასოთ. რა ვიცი, როგორია პირველი A2-დან C1-მდე თუ როგორც. აი ახლა რასაც უყურებთ, ეს არის ტექსტის რედაქტორი. როცა რამეს ვაკეთებ, ფიქრობ მე როგორ გამოვიყენებ და მე ნამდვილად გამოვიყენებდი ამას, ისევე როგორც გამოვიყენებდი კიდე ბევრ სხვა რაღაცას და გითხარით, რომ რასაც კიდევ იყენებენ. სხვადასხვა მოდიფიკაციით და სხვადასხვანაირად. ესეც ფაქტია. და ეს ასე უნდა მივიღოთ უბრალოდ, იმიტომ რომ ახლა სხვანაირი მიღების შანსი არ არის. ახლა მინდა ჩავწერო ტექსტი. ნახეთ. ყველა ცუდ ტექსტი ავიღეთ. აი მაგალითად, აქ ჩავწერე ტექსტი, ნახეთ, აი ეს ტექსტი ავიღოთ და დავწეროთ. ნახე. დანარჩენს პატარა რა თქმა უნდა შევცვლიდი მულს ლინკს შევცვლიდი შერჩევას სელექციას ალბათ შევცვლიდი. აი გამომთვლელ კომპიუტერს ალბათ დავტოვებდი და ამას ამოვიღებთ უბრალოდ წავწერთ კომპიუტერს. მე სერვერს შევცვლიდი. ელ-ფოსტას არ შევცვლიდი ალბათ. წერილი, პოსტი წერილია თუ ასეა. შემოქმედებითი, კრეატიული მოსაზრება, იდეა, დადებითი, პოზიტიური მიმდინარეობა, პროცესის ხაზზე, ონლაინ ხაზზე ნიშნავს, რა ვიცი, ჩაგვი მაუსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე ვერ გეტყვით ეს ახლა აქ შეტანილი არის თუ არსები 50 სიტყვა. ეს არის პირველი 50 სიტყვა, რომელიც ავიღე 12 ბარბარიზმების ლექსიკონი და ოღონდ ვერ ავიღე პირდაპირ იმ ჩვით უნდა გადამეყვანა, არაფერი როგორც შევძელი გავაკეთე. რა თქმა უნდა, კიდევ უფრო დავღვეც, პირობას ვიძლევი. და ვეცდები, რომ ეს მივერთო 250 თუ 130 000-იან სიტყვების ბანკს. თუმცა მე არა მგონია ამდენი საჭირო იყოს, უბრალოდ ახლა სანახავია რამდენ ბარბარიზმს ვიყენებთ ტექსტებში და ამას როგორ ვაკეთებთ, ჩვენ ავიღებთ ტექსტებს, ჩავყრით აქ და მერე გეტყვით რას მივიყვან. შეიძლება, ნუ დაახლოებით თვითონ პროგრამა ალბათ 2-3 ათასიან ასეთ იმას აი აიტანს. ნახოთ, ნახოთ. წინ ბევრი ამბები გვაქვს..